მის მიწოდების ავტომატიზაცია. სამივით აღვლო. მორჩენილი არის არსებული სისტემაც, ანუ საკუთარი ფართის შემთხვევაში, ვაკვირდებით ხო, წყლის ავტომატიზაცია. მიწოდება კვანძები ანუ შემოსვლა ცენტრალური მილიდან, ეგრეთ წოდებული კარანოვი, ანუ ფუძე, თავარი მამოძრავებელი, რაც არის, ეს არის დამკეტი ვენტილი, ფილტრი. თვითრეცხადი ეს ისაუცილებელია, თვითრეცხადი ქვია ხო, ზოგს გონია თვითრეცხადი, თვითონ რეცხავს პრინციპში, მაგრამ ეს მაინც უნდა მოვატრიანოთ. მოვატრიალებთ ეგრეთ წოდებული შლამი, რაც აა დაგროვებული აქ წამოვიდა, ეგრეთ ლიტრა, ლიტრას არ ჭირდება პრინციპში, რომ ეს შლამი მოვაშოროთ. შესაბამისი ფილტრი არის ეგრეთ წოდებული 75 მიკრონიანი, ანუ ფაქტიურად პრინციპში ის ჩურჩკის ნაწილაკები, რაც ქალაქის ქსელიდან მოდის, აღარ შემოვა. აი აქედან რომ გეიწყება ავტომატიზაცია წყლის მიწოდების კვანზი, ანუ მაგისტრალი, რაც არის მთავარი, ანუ მიწოდება და რაც არის აუცილებელი კიდე წნევა რედუქტორის, ეგრეთ წოდებული წნევის საბალანსირო, რომ ქსელიდან მომავალი და მიწოდება სისტემური გაათანაროს და აბალანსიროს, ამას ქვია. ამისთვის არის საჭირო რედუქტორი არ აგდებს წნევას, ბერძგორმა რომ იქიდან მომავალი წნევას, იქიდან მომავალ წნევას არ აგდებს, მე გვიგულო, ის აბალანსირებს, იმიტომ რომ არ გჭირდება ჩვენ ქსელში რო ქონდეს 5-6 და 7, 5-ის ზემოთ საერთოდ პრინციპში მიუღებელია, ამიტომ არსებული ამ ახალ ნაკომანდის მიმართ არის მაქსიმუმი, რაც არის საერთოდ მოთხოვნილება უნდა ქონდეს 4 ატმოსფერო. 4 ბარი. საერთოდ ნორმა არის 2.5-3 ატმოსფერო. 3 ბარი. ანუ იმ ზემოთ მოსახურება სატექნიკური ერთიზოდებული პრიბორებსაც არ აქვს, არ ჭირდება და ამიტომ ჭირდება რედუქტორი შემოსულში რო იყოს დაცული. რო ქსელიდან რაც არა მივიღოთ, იქით ამ ხარეს მივიღოთ სტაბილურ წნევას. ეს აუცილებელია, რასაც კარგავს არის ეგრეთ წოდებული უკუსარქველი, მაგრამ ამაზონაში უკუსარქველის თავით მეგონი საჭიროა, ხო? ნუ ქალაქი არ მოვამარაგოთ, ანუ პრინციპში არ გვექნება უკუსარქველი, მოვიგებთ იმას, რომ 1 მეტრა წნევაში მოვიგეთ, მაგრამ ამაზონაში წყლის ასვის შემთხვევაში მოვამარაგეთ ქალაქი. ანუ რა მოხვიდეთ მაშინ და ხელით დაკეტოთ ვინტილი, მაგრამ მეგონი რაღაც ამას ავტომატიზაციას მე ვეღარ დავარქმევთ. ეხა ავტომატიური კლაპანი არსებობს, არსებობს შემთხვევის, მაგრამ არსებული ავტომატიური კლაპანი რომ ჩავაყენოთ ქსელურში, ესეც ცოტა ისეთი სიტუაცია, იმიტომ რომ ახლა რაც არ უნდა იყოს ავტომატიური კი არის კლაპანი, მაგრამ ახლა ჩართვა გამოთვლის პროცესი არის ინდივიდუალური ამ შემთხვევაშიც. ამიტომ სტატიკურად პრინციპში აუცილებელი არის წნევის დაბალანსირება, ეს არის აქსიომა, რედუქტორი, 75 მიკრონიანი ფილტრი, რეცხვადი, აქ იქნება პრინციპში ახსენე უკვე, უნდა იყოს რეცხვადი. ეგრეთ წოდებული ჭვიანი მოწყობილობა, აი ეს არის რაც მოვიგეთ. რაც პრინციპში შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ ეს ის არის ჩვენი მოწადინებით, არსებულ სიტუაციაში, აი ვაკეთებით ხო, შემოსასვლელი კარებიდან იქიდან მაქსიმალურ რაც შემოეტევა და იქნებოდა 84 სანტიმეტრი. 84 სანტიმეტრის შემთხვევაში აქ მაქსიმალურად ეტევოდა 0.5 ლიტრი, 500 ლიტრა. არსებული ფართისთვის არის, რა ვიცი, არც როგორც ნეწვეთი ზღვაში. ამიტომ მაქსიმალური არსებული რეზერვუარი მოეწყო ადგილზევე და მივიღეთ მაქსიმალური ზღვა, რასაც ქვია 2 ტონა ნახევარი, 2 ტონა ნახევარი მოცულობითი წყალი, წყლის რაოდენობა. ამასობაში პარალელურ რეჟიმში, აი ავტომატიური ეს იდეალური მიმართულება გამოიხატება იმაში, რომ აი ვაკვირდებით ხო, გვესმის ხო? ეხა ჩაირთო უკვე იქით ამ ხარეს არის მოთხოვნილება, გაიხსნა, იღებს რეზერვუარიდან, მაგრამ არსებული სიტუაციის და მიხედვით გამომდინარე, ანუ არაერთი მონიტორინგი ჩავატარეთ, იმიტომ რომ ეს პირველი ობიექტი არ არის მიყოფებით იქ სადაც საჭიროა მიყოფებით, არ გავახლებთ ამიტომ პრინციპში, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში მიუღებელიც არის, მიყოფებით იქ სადაც პრინციპში არსებული პრობლემა არის, არსებული პრინციპი არის პრობლემატიური, ამიტომ ქსელში ეგრეთ წოდებული ჭვიანი მოწყობილობა easybox-ის ქსელში დამონტაჟება მიუღებელია, უნდა იყოს აი ესეთ ხრი, იმიტომ რომ უნდა იყოს წყვეტა შემოსული მაგისტრალიდან, უნდა იყოს წყვეტა, ამას ქვია რეზერვუარიდან უნდა გაიაროს და რეზერვუარიდან ვიღებ წყალს, ნიშნავს. იმიტომ რომ ქსელში თუ გაქვს წყალი, აქ ამდენს მეუბნებ, მაგრამ პრინციპში წინას არ აუხსი, ქსელში თუ გაქვს წყალი და უნდა ქონდეს ხო, ამასობაში თუ გაქვს 2 ატმოსფერო მაინც ყოფნის არსებული პრინციპში easybox-მა ჩაირთოს, იმიტომ რომ ხდება იმასი, რომ ზღვარი გვაქვს დაყენებული მოთხოვნილების და მიხედვით შესაბამისად 4 ატმოსფერო, ანუ რა გვაქვს ქსელში არა გვაქვს მანომეტრი გვიჩვენებს და თვითონაცაც ელექტრონული გეწოდებული მანომეტრი, აქ ვაყენებთ ეგრეთ წოდებულ ამპლიტუდას მოთხოვნილების და შესაბამისად არსებული ფართისთვის ზუსტად არის განკუთვნილი მაქსიმალური აქვს 5.4, მაგრამ არსებული ფართისთვის 4.4 შესაბამისობაში არის, ანუ არა გვაქვს ქსელში არა გვაქვს ეგრეთ წოდებული წნევა 4.4 ჩაერთობა easybox-ში. ჩაერთობა easybox-ში, მაგრამ იღებს რეზერვუარიდან წყალს
და აი აქ ეგრეთ წოდებულ გამყოფ წერტილში იღებს ქსელი და რა წყალს, იმიტომ რომ აქვს იმის უნარი 4 მეტრიან წარმატობით 1 მეტრა კლაპანი გახსნას და წამოიღოს ქსელიდანაც წყალი. ანუ პარალელურ რეჟიმში ქსელიდანაც ვიღებ წყალს და რეზერვუარიდანაც ვიღებ წყალს. პრიორიტეტული ის არის ამ შემთხვევაში, რომ ხდება გამოცვლა წყლის ეგრეთ წოდებული მოთხოვნილება არის სანიტარული, რომ ყოველ 4 საათში პრინციპში უნდა ხდებოდეს ცვალებადობა, მაგრამ ამას არსებულ სისტემაში გვექნება მუდმივი ცვალებადობა. ესაც შეიძლება წყლის მიწოდების რეჟიმს. ანუ ფუნქციონალი აუხსენი ხო? არ გვავიწყდება კვანძი შემოსული, ეგრეთ წოდებული კარინოვი ცენტრალური ელემენტი აუცილებელი არის, რაც არ უნდა მოხდეს ის უნდა დავკეტოთ. ფილტრი აუცილებელია, გაყოფა მიწოდებაზე, ეს მიწოდება ეგრეთ წოდებულ რეზერვუარში, კლაპანი და ეზი ბოქსი დანარჩენ უკვე პრინციპში სიტუაციის ეგრეთ წოდებულ კონფლიქტის მოგვარებას ასრულებს ეზი ბოქსი მშვენიერი მოწყობილობა, აუხსენი კიდე ხო? ზღვარს მიუთითებ მოთხოვნილების შესაბამისად. თუ გვაქვს 4, 5, 6 და ასე შემდეგ პრინციპში არის რაოდენობა მოთხოვნილების დამიხედვით, შესაბამისად ფიზიკა არის რომ მოცულობის დამიხედვით, მოთხოვნილების დამიხედვით, ვასწორებთ ამ ამპლიტუდას. მიღება ქსელური წყლის, შევსება რეზერვუარის, რაც ყველაზე არის ავტომატიზაცია, რასაც არის მიმიმული არსებული ეგრეთ წოდებული ალგორითმი არის ზუსტად ეს მოწყობილობა, ავტომატური კლაპანი, შევსების პროცესს ასრულებს ჩვენს გარეშე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აწყობილი არის ეგრეთ წოდებულ სენსორებზე. სენსორები არის მთლიანად ჩაყოფილი ეგრეთ წოდებულ რეზერვუარში, ეგრეთ წოდებულ რეზერვუარში და არის ზღვარი განკუთვნილი და განსაზღვრული ისე, რომ ყველაფერს აღვიქვათ ჭკვიანურ მოწყობილობაზე. ჭკვიანურ მოწყობილობა არის ეგრეთ წოდებული წყლის დონის ეგრეთ წოდებული რეალე, სადაც გვაქვს მაჩვენებელი, რომ ვიცით პრინციპში იქ რომ სასწაულს ხედავთ რეზერვუარში რა ხდება, აი ამ ნიშნულებიდან უკვე ვაკვირდებით, რომ მინიმალური გვაქვს, მაქსიმალური გვაქვს და ეგრეთ წოდებული ზემოთა მაქსიმალური ზღვარიობი. ანუ წყალი გვაქვს შესებული ხედავთ ხო, აქაც რომ დავაკვირდეთ, აი აგერა ნიშნული, აი აგერა გვაქვს წყალი. ჩამოსცა თუ არა წყალი, მოდით ეგ ინსტალაციას გავაკეთოთ. დავით ჩართე. კარგი, აბა წყალი და წყლის გასწრის შემთხვევაში ვაკვირდებით ხო, ეხლა და ნიშნული გვექნება ეს მერე გამოტანილი იქნება შუნტირება ქვია ამას, ანუ შუნტირება არსებული პროცესის გვექნება აი გამოტანილი აი ეგრეთ წოდებულ ნათურებზე. ანუ ზახი ჭკვიან შუქნის შანს, ანუ წვანს ვაკვირდებით ხო, ეს ნიშნავს იმას, რომ იქ იქნება გადატანილი შემოსასვლელში, ვაკვირდებით ხო, რომ წყალი შევსებული გვაქვს რეზერვუარში. შუტირება, ანუ გამოტანა არსებული პროცესის ეზოში, ნუ ადამიანი მიიღებს ყურადღებას და უკვე ასე ვთქვათ, აქ შემოუსვლელად უკვე იცის რა ხდება არსებულ პროცესში. არის თუ არა საჭირო ჩართვა. ეხლა გაიხსნა კლაპანი. კლაპანი არ გახსნა, შევსება ჯერ არ ხდება. მუშაობს ეზი ბოქსი, ესმის ხო? თუ გახარჯოთ აიღო, აიქო. ეგრეთ წოდებულმა დაჩიკ პროტოკანო გასულ ეგრეთ წოდებულ დაჩიკმა ჩაირთო ჭკვიანი მოწყობილობა ეზი ბოქსი და ვაკვირდებით ხო, ეხლა დონე ჩამოიწევს, ჩამოსება იმ ზღვარს, ჩაირთობა ეს ნიშნული, რასაც ქვია ეს ყვითელი ნიშნული, ქვია იმას მისმენში რომ ხდება წყლის გახარჯვა. წყლის გახარჯვა როცა მოხდება პრინციპში ავტომატურად ჩაირთობა ეგრეთ წოდებული კლაპანი, ანუ გაიხსნება წყლის მოხმარება წავიდა ჩამოცდა ნიშნულს, გაიხსნა კლაპანი, დაიწყო რეზერვუარმა შევსება. ქსელში გვაქვს წყალი, შევსება ხდება, იმიტომ რომ ვაკვირდებით ხო? ქსელში გვაქვს მოთხოვნილება არის შეესაბამება, იმიტომ რომ 3.4 ქსელური წყალი ეს არსებულ პროცესში ახლა დღესთან შეფარდებაში გვაქვს, მაგრამ ესე სიტუაციების მოხდება რომ არ გვექნება, უკვე მონაწილეობას მიიღებს რეზერვუარის წყალი, მაგრამ ამ შემთხვევაში რეზერვუარიდანაც იღებს წყალს, ცერობის გასაზღვრა და ქსელურ წყალსაც იღებს. ნიშნული ჩამოდის ქვემოთ, დაველოდებით ამას და დაინახავთ თვითონ პრინციპში რომ ჩამოსდება ეგრეთ წოდებული მწვანე ინდიკაციას და აიმთება ყვითელი ინდიკაცია. ნიშნავს იმას, რომ ხდება შევზეების პროცესი, მაგრამ წყლის რაოდენობა მოიკლო, ეს არის წითელი ეგრეთ წოდებული საგანგაშო იმ სიტუაციაში. კიდე ჩართე დავით. საგანგაშო იმ სიტუაციაში, როცა ჩაცდება აი მინიმალური ზღვარი იქნება აი ამ ზღვარიდან უკვე დაშვებული, სადაც უკვე დაჯერიული გვაქვს თადარიგი, რომ გექნება სადაც 500-600 ლიტრა დარჩენილი არსებითი მოცულობითი. აქ უკვე ამ შემთხვევაში უკვე ჩაერთობა და მონაწილეობას მიიღებს ეგრეთ წოდებული საგანგაშო. საგანგაშო ნიშნავს ის, რომ ნიშნავს, როცა დაინახოს არსებული ფართის მეპატრონე, არსებული წითელ ინდიკაციას, ნიშნავს ის, რომ ესე იგი წყლის შევსება არ ხდება, რეზერვუარში წყალი არა, უნდა მივაქციოთ უკვე ყურადღება. ეხლა დავიროდებით, აი გახარჯვა. ხედავთ ხო რა ხანგრძლივობით არსებობს? როცა გვაქვს ქსელში წყალი, ხო ხედავთ, გახარჯვა მიდის, ამასობაში მოთხოვნილება არის, ხო? ჩართული არის 4 ატმოსფერო, ანუ თქვენ წარმოიდგინეთ 4 კუბი საათში მოხმარებული რაოდენობაზე არის დამოკიდებული იქ და მხარეს, ანუ ქსელში რამდენ ეგრეთ წოდებულ წერტილს გავხსნით, რა თქმა უნდა, მაგრამ 1 წერტილი შესაბამისობაში ის მინიმალურ ზღვარზე მუშაობს ეგრეთ წოდებული ეზი ბოქსი, ანუ მოთხოვნილება არის 1.5, 1 წერტილის შემთხვევაში 1.5 კუბი საათში, 12-13 ლიტრა შესაბამისად.
ამიტომ ეს ნიშნული დაიწეს ძალიან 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 პასიურად ქვემოთ, იმიტომ რომ შევსების პროცესს ასრებს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 32-ია მილში როცა გვაქვს ქსელში 2 ატმოსფერო, შევსების პროცესი 2.5 კუბი საათში ასრებს, შევსებას ასრებს, გახარჯოს თუ გვაქვს 1 ცენტრის გახარჯვა 1.5 კუბი საათში, ეს ნიშნავს 1 ცენტრი არის გახსნილი და მეტომეტეს მოასრებს, ანუ გაცლას მოსრა, ანუ შევსების პროცესი წინსრებით იქნება, ეს რაც გვინდა ჩვენ. რაც არსებული პროცესისთვის არის დამაკმაყოფილებელი. თუ არის არსებული პროცესში გახარჯვა კრიტიკული, ანუ მაქსიმალური, კრიტიკული არა მაქსიმალური 2.5-3 კუბი, ეს 32-იანი მილი შევსების პროცესში გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ავითვისოთ ის, რომ შევსებაც მოხდეს და ამასობაში გახარჯვაც მაქსიმალურზე, მაგრამ გვაქვს ეცოდებულ ზაფაში რაოდენობა წყლის 2.5, ანუ 2 ტონა ნახევარი წყალი. 2 ტონა ნახევარი წყლის გახარჯვა თუ აინტება ამასობაში კიდე წითელ, ეს იქნება იმის ნიშნული, რომ ესე ქალაქიდანაც აღარ მოგვეწოდება მეგობრულ წყალი, ამიტომ ესე იგი რაღაცა უკვე განგაში, რაღაცა რა უკვე განსაკუთრებული განგაში ხდება. ესეც უსრულებია არსებული პროცესისთვის. ეხლა ხედავთ ხო, არსებული პროცესი უკვე ჩამოდის, აი ნიშნული უკვე წყალი ხო მაქსიმალურზე ქონა აწეული, ჩამოდის ქვემოთ, ჩამოცდება და აღიქოს თუ არა ეგრეთ წოდებული ნიშნული, აი წითელი ნიშნული, რომ ჩამოსდა იმ ზღვარს და გაიხსნება კლაპანი, დაიწყება წყლის შევსება, აი ინდიკაცია ჩამოვა ყვითელზე, ყვითელი თუ არის ეგრეთ წოდებული ყვითელი ფერის ამ შუქნიშანზე, შუქნიშანს უწოდებ ამ ამასობაში ნიშნულზე ამთებული ყვითელი ფერის ეგრეთ წოდებული ინდიკაცია ნიშნავს ის ხანგრძლივად, რომ ანუ ხდება ეს პროცესის პრინციპში, რომ ჩამოდის წყალი მოთ შევსების პროცესს ანუ ვერასრებს, ესე იგი ქსელურიდან წყალი მომავალი წნევა არის შეუსაბა მოიხედოთ ხო? ჩაერთო კლაპანი, აი თუ ყვითელი ინდიკაცია. ეხა მე მქონა იზოლებით პაკეტელი ვენტილი, ეგრეთ წოდებული შევსები ვენტილი გავხსნა. გავხსნა ეხა წყალი. ნახოთ ხო, გახარჯვა მიმდინარეობს, გესმის ხო? ჩართული არის ეგრეთ წოდებული easy box-ი, გახარჯვა ანუ მოხმარებელი რომ გავხსნა წერტილი, აი რა ნიშნულით ხო, წამებში შეისო, შემსება დაიკეტა. პაკეტე დავით. ეხლა მოხმარებელი წყალს დაუშვა, წყალი და წყლის მოხმარების შემთხვევაში ეს ალგორითმი გრძელდება, დაიკეტა იქითა მხარეს მოხმარება. ხარჯი აღარა გვაქვს, აღიქვა easy box-მა, აღიქვა წნევა აკრიფა, ანუ მაქსიმალურზე რაც გვაქვს დაყენებული, მაქსიმალურ ზღვარი რაც ამ სიტუაციაში მოთხოვნილებს და შესაძლებლობამისად 4 ატმოსფერო გაიჭიშა. ელოდება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი მოწყობილობა easy box-ის დაბი, სანამ მოხმარებელი წყალს ეგრეთ წოდებულ წერტილზე, მოხმარების წერტილზე, საბოლოო წერტილზე არ გაიხსნება და არ გვიხმება წყლის ხარჯი მიღებული. ასეთი არის არსებული პროცესი, რაც ერთადერთი პრინციპში რაც დაემატება კიდე, იმიტომ რომ იქნება კიდე ჩატარებული კორექტირება, იმიტომ რომ აი ნახეთ ხა ეს ყვითელი ინდიკაცია რო საერთება და ხანგრძლივად იქნება ადამიანმა რო გაიგოს ანუ ეს ამპლიტუდა, ამასობა შეგვიძლია გავგიკეთებინა შუნტირებით, ანუ ყვითელი აინთებოდა და ყვითლის დამატებით კიდე აინთება, ერთს არის კიდე წითელი, ანუ პარალელურ რეჟიმში თუ აინთო ყვითელი და აინთო წითელი, ნიშნავს ის, რომ წყალი ჩამოცდა, ანუ შევსება აღარ ხდება, ჩამოდის უკვე აქ ნიშნულზე, ეს საერთო სიტუაცია უკვე პრინციპში ჯერ საგანგაშო არა, მაგრამ სავალალო არის, იმიტომ რომ წყლის გახარჯვა როცა ხდება ასე კრიტიკულად და შევსებას ვერ ახორციელებს, ვერ ასრებს, ესე იგი ქსელში არ გვაქვს შესაბამისი წნევა. ამიტომ ამისთვის აი არსებული ჯერჯერობით პრინციპში ვერ ვიტყვი 100%-იან გამართლებული იქნება თუ არა ეს, იმიტომ რომ სალამ ჩოუმაკ ასეთი სალამ არ გვექნება 100%-იან ტესტირება, ესეც არის ეგრეთ წოდებული ჭკვიანი მოწყობილობა. ეს არსებული ეგრეთ წოდებული წყლის წნევის რელენ, აი ხედავ თუ გესმით ხო? აი ეს იქნება ჩამონტაჟებული უკვე ქსელში. ქსელში იქნება ჩამონტაჟებული აი ეგრეთ წოდებული ცენტრალური ვენტილის შემდეგ არსებული პროცესი იქნება უკვე კლასიკურად ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ იქნება ორმაგი ავტომატიზაცია. ამ ნახეთ ხარ ხდება აქედან თუ აღიქვა ნიშნული იქნება დაყენებული ინდივიდუალურად. აღიქვა და ქსელში თუ არ გვაქვს წნევა, აი ზუსტად იმ ნიშნულზე იქნება გამოყვანილი აქ შუნტირებული ეგრეთ წოდებული წითელი ნათურა. ანუ ნიშნავს იმას, რომ თუ აი თუ პარალელურ რეჟიმში ყვითელის და წითელის ქალაქიდან მომავალი ქსელი არა გვაქვს შესაბამისობაში, გვაქვს სავალალო საქმე, ამიტომ უნდა მოვაქციოთ ყურადღება. ასეთი არის მეგობრული არსებული პროცესი, ჩამოყალიბებული ავტომატიზაცია, გადამდინარე ეს არის ეგრეთ წოდებული უკვე მაქსიმალური ზღვარი, ანუ ყველაფერი ხდება ხო, მაგრამ გადამდინარე პრინციპში მაინც უნდა იყოს დაცული. აქ იქნება აი დატოვებული არის და დამკვეთის მიუთითეთ ეს არსებული პროცესი. რაც არ უნდა იყოს არის საქვაბე, გვაქვს საფართოებელი აუზი, გვაქვს ბოილერი 200 ლიტრიანი,
გვაქვს გვაქვს ჩვენ გვაქვს უკვე ეს მაქსიმალური რაც არის 2 ტონა ნახევარი წყალი ახლა რეზერვუარი ყველაფერი ხდება ხო ამიტომ ის ყველა ვარიანში ყველა სიტუაციაში გეწოდებული დამცველი ტრაპი არსებულ ზონაში არის აუცილებელი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი ის იქნება კიდე რა თუ ჩამონტაჟდეს არსებულ პროცესში გეწოდებული აკვადარაჟი მაგრამ აკვადარაჟსაც უცხოთი დენის წყარო ჭირდება იმიტომ რომ იქ სენსორი კი აიყვანს მაგრამ არ დაკეტავს ამიტომ უცხოთი დენის წყარო აუცილებელი არის ყოველთვის ფართისთვის მაგრამ ის ასოციაცია გამართლებული იქნება ის როცა იქნება ჩართული პროცესში ეწოდებული აკვადარაჟი, აკვადარაჟის გარშე ტრაპი და მოხდება განხორციელება დაცლა ავტომატურ რეჟიმში, ანუ თქვენი ჩარევის გარშე. ასეთ იქნება ასებული პროცესი. მისული ვართ ლოგიკურ დაბოლოებამდე, ვაკვირდებით ხო? ის როგორც ჩვენია ჩვენ ეწოდებული სარტყელების ეს აუცილებელი, ამიტომ რომ 1.60-მდე როცა გვაქვს სიმაღლეში ვერტიკალი ამასობაში 2.10 გვაქვს სიმაღლეში, აუცილებელი არის ეგეწოდებული სარტყელები, სარტყელები აძლევს მდგრადობას რეზერვუარს. ეს აუცილებელი მომენტია. ყველაფერი არსებული ნიუანსების გათვალისწინება ეს აუცილებელი არის, მეგობრო, და ამის გარაშე არაფერი არ ხდება. ახდება, იმიტომ რომ დანარჩენ სიტუაციაში თუ არ გავითვალისწინებთ ამ არსებულ ნიუანსებს, ასევე პროცესის ჩამოყალიბებაც იქნება ძალიან რთული საკითხი. კეთილი და ბატიუსთან ასეთი არის დღევანდელი ჩართვა, დღევანდელი პოსტის არსი, ავტომატიზაცია, წყლის მიწოდების ავტომატიზაცია, ფაქტორი დავარქვემდი ამას, წყლის მიწოდების ავტომატიზაცია ადამიანის ჩარევის გარეშე. კეთილი და ბატიუსთანი მომავალ შეხვედრამდე. მე პროპონენტი შეგვიძლია პროცესის მეგობრობა. მე უწოდებული ზაფე. პროპონენტის მასალა აგება, რეზერვუარი. შენია. მოგონება იმისთვის, რომ ადგილზე ყველაფერი გადაგვიწყდეს. მოჩენილი არსებული რეზერვუარიც, ანუ აგვექნება PPR, ეგეწოდებული PPR მასალა, იგივე არის ეს PPR, პოლიპროპილენის მასალა. რაც ის არის, მირიზი, მაგრამ მასალითაც დამზადებული არსებული მილი, იმ მასალითაც დამზადებული არსებული ეს რეზერვუარი, მაგრამ პლუსი იმაში საკვები არის, აგვექნება წყლის მიწოდების ავტომატიზაცია, რომ პლუსი იმაში არის, აქ მაქსიმუმი რაც შემოვიდა და 84 სანტიმეტრი არის კარები, 350 მაქსიმუმ 500 ლიტრა რეზერვუარი. ამასობაში მივიღეთ 2 ტონა 400 გამოსვით, აი ეს მშვენიერი ეწოდებული ESE box-ი mini დამონტაჟდება, იქნება კვანზე შემოსული არის ქსელი ქალაქის, იქნება ამას თანმიმდევრულად როცა დამონტაჟდება უშაბათისკენ არსებული პრინციპში სისტემა იქნება უკვე დამონტაჟებული ავტომატიზაციით, ანუ შევსება ავტომატიზაციით, ქსელურ წყალზე დაერთება, ფილტრაცია თვითრიცხვადი, გამოსვლა აუცილებელი კვანზე მით. მიღებული. კეთილი და პატიოსანი. სიმაღლე შენელი არის, მაგრამ ამასობაში ეტყობა 210 კიბატონი ხდება ლოფებში და 500 ლიტრის ნაცვლად მივიღეთ 2 ტონა 400. ხო? 2 ტონა 400 ეს უკვე პრინციპში არის მიღებული. 32-იანი ქსელური შემოსვლის შემთხვევაში იდეალური არის ისი ბოქსი. არამედ თუმცა და შემოსვლის არის 32-იანი შევსება მოხდება აქედან, ეს უკვე გამოსვლა. კეთილი და პატიოსანი. წყლის ავტომატიზაციის მიწოდების კვანძებიც იქნება უკვე ჩაბარებული, ასე ვთქვათ, მთლიანად მასშტაბურად გაკეთებული, კომპლექსურად უშაბათისკენ.